მოგესალმებით, განახეთ მე დღეს ფოკუს. აი, აგიხსნით ფოკუსს, რომელსაც ვქვია ორმაგი აგენტი. მაგალითად, დავიწყოთ ფოკუსის ახსნა. თავიდან სასურველია სამი კარტი ამოვატრიალოთ. ნებისმიერი არა აქვს მნიშვნელობა. აგიღეთ. ვთქვათ აქ თქვენ მეგობარს სასურველი კარტი, ანუ აქედან მიიყვანოთ, მაგალითად იყოს ეს. სანამ მის კარტს ნახულობს, ჩვენ უცებ ამოვატრიალოთ. და უთხრათ, რომ ეს კარტი დაიმასორე და ამ კარტს შევაგდევთ სადღაც აი აქ. ეხა უთხარით რამე სისულელე და ეს არის შენი კარტი. ხო არ არის? არც ეს არ არის, ხო? კაი, თუ არ არის, ხო და ახლა უთხარით დაად კაცს უნდა ხელი და შენი კარტი უგუღმა იქნება. ისე აქნათ, რომ ეს კარტი გამოცდეს, რომ უგუღმა როგორმე უნდა ქნათ, ასე და ეს კარტი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.